Când gândea pe imediat mă opresc unde a se umbrăvle sub asaltul, să cartul de scursi, NATO s-a dat Europa și șcați euriane, vis toal s-a zrisit. Arșeit s-alos, nu e o reseheba. Საქართველოს პოლიტიკას ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, რომ დეოკუპაციის, მშვიდობიანი დეოკუპაციის პოლიტიკა გაგრძელდება და არაღიარების პოლიტიკა გაგრძელდება და მესამე მიმართულება ეს არის ასევე საგარეო პოლიტიკის საკითხი, რომ საქართველო არასდროს არ გაწევრიანდება ესეთ ორგანიზაციებში, როგორიც არის TSET, ევრაზიული კავშირი, კოლექტიური უსაფრთხოების ხელშეკრულების ორგანიზაცია, საბაჟო კავშირი. Ეხლა თქვენ იცით, რომ უკვე მიმდინარეობს პროცესი ამ პრინციპების კონსტიტუციაში დაფიქსირებისა, ამიტომ დღეს მე უკან გამოვიწვევ ამ კანონ პროექტს, რათა ხელი არ შეეშალოს კონსტიტუციის განხილვის პროცესს.